კავკასიის მუსიკალურმა დაჯილდოება ფენიქსმა ლაზი მომღერალი კორჰან ოზილდიზი და მისი ეთნო-როკ ჯგუფი მარსისი დააჯილდოვა. 15 წელია რაც ჩვენი ანსამბლი თურქეთში არსებობს. სიმღერებს ვასრულებთ ქართულად, ლაზურად და სხვადასხვა ენებზე. თურქეთი და საქართველო არა მარტო გეოგრაფიულად ორი ახლოს მდებარე მეზობელი ქვეყანაა, არამედ ისინი კულტურულადაც მსგავსი ქვეყნები არიან. უამრავი რამის გაკეთება შეიძლება ორი ქვეყნის თანამშრომლობით მუსიკის სფეროში. ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროექტში მონაწილეობა და გამარჯვება. მოხარულები ვართ, რომ ეს ჯილდო მივიღეთ და მადლობას უხდით პროექტს და მის ორგანიზატორებს. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, ქართველ შემსრულებელთან, დათო ხუჯაძესთან ერთად ვგეგმავთ აკუსტიკური დუეტის ჩაწერას. ამ ეტაპზე მხოლოდ ამის გამხელა შემიძლია. აღნიშნული ღონისძიება 20 მარტს გაიმართა, თუმცა კორჰანმა ჩამოსვლა ვერ მოახერხა და სწორედ ამიტომ აღნიშნული ცერემონიალი თურქეთის საელჩოს ორგანიზებით გაიმართა. ქართველები და თურქები მეზობლები ვართ და კულტურულადაც ერთმანეთთან ძალიან ახლოს ვართ. მე სულ ვეუბნები ხალხს, ვინც თურქეთში ცხოვრობს, რომ ჩვენ ღრმა კავკასიური ფესვები გვაქვს. ამ მუსიკალურ ფესტივალზე გაცემული იყო ჯილდო. ფენიქს ფესტივალის მხრიდან ჩადებული იყო უდიდესი ძალისხმევა. გაიმართა ხმის მიცემა, ჩართულები იყვნენ როგორც აზერბაიჯანელები, ასევე სომხები, თურქები და არამარტო ეთნიკურად თურქები, არამედ ქართული წარმოშობის მქონე ადამიანებიც, ასევე ლაზები და აფხაზებიც. ყველა მთავრობამ უნდა მისცეს ადამიანებს საშუალება, რომ ჩვენი მემკვიდრეობა გავაზიაროთ. ამის გარეშე მომავალი თაობები მას დაკარგავენ. მარსისი ჩამოვიდა სწორედ იმიტომ, რომ მას საქართველო მოენატრა. სურვილი ჰქონდა, რომ აქ ყოფილიყო. მე მინდა მადლობა გადაუხადო თითოეულ ადამიანს, ვინც ამ პროექტში იყო ჩართული. ამ ღონისძიებაზე კავკასიის მუსიკალური დაჯილდოებაში მიიღო ლაზურის ჯგუფი მარსისი ჯილდო. ეს საკმაოდ კარგია. ერთნაირი წინ წავედით კულტურული ურთიერთობებში. ამით ვამაყობ და ძალიან კარგი ემოციები მაქვს. ცნობილმა მუსიკოსმა ლადო ბურდულმა კორჰან ოზილდიზ კავკასიის მუსიკალური დაჯილდოების ფენიქსის ჯილდო გადასცა. ეს პროექტი იღებს კავკასიის როკ ფესტივალებიდან 1995 წლიდან სათავეს. ჯერ ვაკეთებდი როკ ფესტივალებს კავკასიურს. ვერი მივხვდი რომ ამას ძალიან დიდ ძალისხმევა ჭირდებოდა და ეს ფესტივალები 60-დღეში რომ ჩატარდებოდა, ერთ კვირაში არავის აღარ ახსოვდა. და მინდოდა რაღაც დონეზე უფრო ძლიერი მასშტაბი შექმნილიყო ერთო საერთო ინფრასტრუქტურა კავკასიელ მუსიკოსებს შორის. ჩვენ უკვე შევქმნით მონაცემთა ბაზა მუსიკოსების კავკასიელი მუსიკოსების და შევქმნით ის, რომ ერთ სცენაზე გამოდიოდნენ აზერბაიჯანელები, სომხები, ქართველები და რაღაც დონეზე ეს მეგობრობა შედგა, ურთიერთობები შედგა. თუნდაც ის, რომ ძალიან გაუცხოება არისო და ერთ სცენაზე ერთად გამოდიოდნენ, ეს ძალიან დიდი ჩემთვის მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო, სუბტა ადამიანური და მუსიკალური. მუსიკას ეს ძალა შეეწევს, რომ ეს ადამიანები გაერთიანოს რაღაც დონეზე. დაჯილდოების პროექტის კონცეფცია ძალიან მნიშვნელოვანი არის თვითონ რეგიონისთვის და მუსიკის ადგილობრივი მუსიკის განვითარებისთვის. რა ვიცი, რა გამოა ერთად ნახავთ მერე. მე მგონია, რომ პოტენციალი დიდი გააჩნია და გამოა ბევრი საინტერესო რაღაცა. აღსანიშნავია, რომ კორჰანის ჩამოსვლასთან ერთად ქართველ მომღერლებთან დუეტების ჩაწერა იგეგმება. კერძოდ ლელა წურწუმია და დათო ხუჯაძე დუეტის ჩაწერას აპირებენ. ბუნებრივია, ძალიან კარგი ნაბიჯი არის, იმიტომ რომ არაც უფრო მეტი კონტაქტი გვექნება ჩვენს მეზობლებთან გარშემო, ვინც არიან და ერთ-ერთი ახლა თურქეთის საკმაოდ დიდი ქვეყანა არის. მით უმეტეს იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ მხარეზე უფრო ის რეგიონია, რომელიც ჩვენთან ახლოს არის, თუნდაც იგივე ლაზები, აჭარლები, ასე შემდეგ, ხო? მესის ერთად საგანსავლი კორხანი თვითონ ლაზი არის, თვითონ მაინც პრინციპში არის როგორც შემსრულებელი, მაგრამ იმიტომ ვაფასებ, რომ კიდე მეტ ყურადღებას უთმობს ეთნიკურ მხარეს, ანუ აკეთებს ლაზურ სიმღერებს და მეც ძალიან დიდი სურვილი მოგვა მასთან ერთად რაღაც ეცმა გავაკეთოთ, გვაქვს რაღაცები ქვეყანაში მოვილაპარაკეთ და იმედია, რომ ეს ლაზურ სიმღერას, ძველ ნაღდი ლაზურ სიმღერას გავაკეთებთ ალბათ უახლოეს დროში.